30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რა ხდებოდა სასამართლო პროცესზე, რომელზეც ნიკოლოზ ლომინაძის მკვლელობის საქმის გადასინჯვა დაიწყო, რა დასკვნა წარადგინა პროკურატურამ და რამდენად მყარია უწყების მიერ მოპოვებული მასალა. ვინარია მბრალდების მხარის მოწმეები და არსებობს თუ არა საქმეში პირდაპირიანი რიბი მტკიცებულებები მიხეილ სააკაშვილის, ზურაბ ბადეიშვილის, ვანო მერაბიშვილისა და ერეკლე კოდუას წინააღმდეგ. 20-30 შეკითხვებს ადვოკატები ირმა ჭკადუა და გელა ნიკოლაიშვილი პასუხებენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ქალბატონო ირმა, საპელაციო სასამართლომ ნიკა ლომინაძის მკვლელობის საქმის გადასინჯვა უკვე დაიწყო, რამდენადაც ცნობილია პროკურატურამ 80 გვერდიანი დასკვნა წარადგინა. საინტერესოა, რა იკვეთება ახლად გამოვლენილ გარემოებებით და ზოგადად რა ხდებოდა დღეს პროცესზე, რომ გვეაბოთ. დიახ, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეთერს უთმობთ, ვინაიდან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს ამ საქმეზე და არსებობდა და ვფიქრობ გარკვეული პერიოდის განმავლობაში იარსებებს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ბურუსით მოცული საქმე, რომელიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან აქტიურია. თავმა პროკურატურამ ჩაატარა საკმაოდ მოცულობითი გამოძიება ამ საქმეზე, შეკრიბა მტკიცებულებებს, რომელიც 6 წელს მოიცავს და დასკვნა, რომელიც თავმა პროკურატურამ წარადგინა სააპელაციო სასამართლოში, თქვენ უკვე ბრძანეთ, რომ არის დაახლოებით 80 გვერდი და დაახლოებით 3 საათის განმავლობაში ბრალდების მხარე კითხულობდა. ძალიან შთამბეჭდავია, ვინაიდან ბრალდების მხარე დარწმუნდა საკმაოდ დიდი ხნის გამოძიების შემდეგ, რომ გია ვიჩენ და ნიკა ჩემია და სხვა ბრალდებულებიც ამ საქმეში არიან აბსოლუტურად უდანაშაულო და ეს არ იყო მარტივი პროცედურა, ვინაიდან ყოველას მოგეხსენება, რომ ეს საქმე იყო კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება და შემდგომ უკვე ერთხელ თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადასინჯული ჰქონდა. მიუხედავად ამისა, გამოძიება დარწმუნდა იმაში, რომ მართსაჯულების განხორციელების პროცესში წინასწარი გამოძიება ჩატარებული იყო ხარვეზებით და უფრო მეტით. ამ გამოძიების ფარგლებში დადგინდა, რომ ამ საქმეზე გარკვეულ პირთა წრეს მაღალი რანგის თანამდებობის პირებს ჰქონდათ დაინტერესება და უშუალოდ მათი განკარგულებით ხდებოდა ამ საქმის შეკერვა პირდაპირი მნიშვნელობით, ვინაიდან ადამიანებს, ვისაც ეჭვიეპარებათ, რომ ამ საქმეში რაღაცა არის პრობლემა, მათ შეუძლიათ დაესწრონ თბილისის სააპელაციო სასამართლოს პროცესებს, ისინი უშუალოდ მოუსვენენ ყველა იმ მოწმეს, რომლებიც პირდაპირ საუბრობენ თუ ვის კაბინეტში დაიგეგმა, თუ როგორ ანაწილებდნენ როლები, რა როლი უნდა ქონოდა გია გვიჩიანს, რა როლი უნდა ქონოდა ჩემიას, ხერკილაძეს და გარდაცვლილ პაპაჩაშვილს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, ადამიანები, რომლებიც იმ მტკიცებულებს მოუსვენენ, იმ მოწმებს მოუსვენენ, რომლებიც ბრალდების მხარე სასამართლოში წარადგინა, არცერთი წუთით ეჭვი არ დარჩებათ. ასევე მინდა დავასრულო, მე პირადად მოუწოდებ დაზრალებულ ოჯახს, რომ ისინი მობრძანდნენ პროცესებზე, თავისი ყურით მოისმინონ და მათი თვალით ნახონ ის პროდუქტი, რა პროდუქტი სასამართლოში წარადგინა ბრალდების მხარემ და აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუკი თქვენც მოიწოდეთ ქალბატონ ლალი აფციაურს, რომელიც იმჟამად გახდა დაზრალებული ოჯახის ადვოკატი, რომელმაც გაცილებით მეტი იცის, ვიდრე თქვა ჩვენ ადვოკატებმა, იმიტომ რომ ის იცავდა დაზრალებულის ოჯახის ინტერესებს და თუ რა ხდებოდა საქმის მასალების გაცნობის შემდეგ და რა საუბარი მიმდინარეობდა, ბუნებრივია, მან ჩვენება ასევე სასამართლოს უნდა მისცეს და არ გვინდა, რომ ჩვენ დავასწროთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც დღეს დაცვამ გააკეთა, ეს იყო ის, რომ ბრალდების მხარის წარდგენილი მტკიცებულებების დაცვის მხარემ გახადა სადაო და რას ნიშნავს ეს? ანუ ჩვენ რეალურად უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოვიჩინეთ თავი, ვინაიდან სადაოდ გავხადეთ. ეს ნიშნავს რას? რომ ყველა მოწმე, რომელმაც ჩვენება მისცა გამოძიებას, უნდა მოვიდეს სასამართლოში და საჯაროდ უნდა მისცეს ჩვენება და უნდა გაიმეოროს ის, რა ჩვენებაც მისცეს გამოძიებას. ჩვენ იმ შემთხვევაში, თუკი სადაოდ არ გავხდით ამ მტკიცებულებებს, უფრო მეტი ალბათობით შესაძლებელია, რომ ეს პროცესი დღეს დასრულებულიყო და სამართლოს არ ექნებოდა ალტერნატივა, თუ არა ის, რომ დარბაზიდან გაეშვა ადამიანები, რომლებიც უდანაშაულოები არიან, ვინაიდან პრაქტიკულად ბრალდების მხარე ამბობს და ბრალს ხსნის და სასამართლოს სხვა მოცემულობა ვერ ექნებოდა, რომ არ გაეშვა. ჩვენ ვთქვით ამაზე არა და გიამ თქვა ამაზე არა, იმიტომ რომ მას უნდა, რომ მოწმეებმა საჯაროდ მისცენ ჩვენება სასამართლო და ყველა ადამიანი, ნებისმიერ საზოგადოების წარმომადგენელი, ვისაც ინტერესი გააჩნია, ჟურნალისტები და მათ შორის ოჯახი, უნდა რომ ყველა უსმინოს და ყველა დარწმუნდეს მის უდანაშაულობას. დიახ, კიდევ ერთხელ, დიახ, სრულიად. ქალბატონო ირმა, უცებათ კითხავთ და მოგვიანებით მაღალი რანგის პირები ახსენეთ, თუ რამდენად ვინ იყო ჩართული, ან რა ფორმით იყვნენ ისინი ჩართულები, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. მანამდე, ბატონო გელა, საინტერესოა ასევე ექსპერტიზის დასკვნის დეტალები, გარდა იმისა, რომ როგორც ვთქვათ, მოგვიანებით ირკვევა, დღეს ყოველ შემთხვევაში უკვე ცნობილია, მკვლელობა მოხდა არა მაყუჩიანი იარაღით, არამედ უმაყუჩო იარაღით, როგორც ოდნავ მოგვიანებით უკვე პროკურატურამ განაცხადა, იგივე სასამართლო პროცესზე.
გარდა ამისა, ამ კონკრეტული დეტალისა, კიდევ რა დეტალები არის თქვენთვის ცნობილი, რაც გამოძიებამ განსხვავებული ფაქტები აღმოაჩინა მოგვიანებით? მოგახსენებთ, ახლა ვინმე შეიძლება თქვას, რა მნიშვნელობა აქვს ადამიანი მაყუჩიანი იარაღით მოკლეს თუ უმაყუჩოთი, მაკაროვით მოკლეს თუ სხვა იარაღით, მაგრამ ამას აქ ცალკე აღებულ შეიძლება ამას მნიშვნელობა არ ქონდეს, მაგრამ ამ ყველაფერ ამას მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ეს არის ერთი დეტალი. აი ამ დეტალებისგან შედგება მთელი საქმე და აი ამ დეტალებში, ყველა დეტალში არის შეუსაბამობა. როგორ მოხდა თქვათ, შერჩევა მაყუჩი რომ იარაღი უნდა იყოს მაინც და მაინც მაკაროვი, იმიტომ იარაღი ხო არ არსებობს, არა და ამ კალიბრის იარაღებს რა ქვია, ტყვია ძალიან ბევრი იარაღშია. როგორ მოხდა რომ უნდა ყოფილიყო მაინც და მაინც მაყუჩიანი იარაღი? აი ამ ყველაფერს მოწმეები იტყვიან სასამართლოზე, როგორ ხდებოდა, ვის კაბინეტში ხდებოდა ამის, ვინ თქვა რომ აი უნდა იყოს მაკაროვი, ვინ თქვა რომ უნდა იყოს მაყუჩიანი? იქ მოწმეთა ჩვენებების მიხედვით ეს მოწმეთა ჩვენებების მიხედვით გეკითხებით ბუნებრივად. ეს ხდებოდა კოდუას კაბინეტში, კოდუამ თქვა რომ ეს უნდა ყოფილიყო მაკაროვის იარაღი, იქვე მისმა მოადგილემ გოგიბერიძემ თქვა რომ ა მაყუჩიანი უნდა იყოს, იმიტომ რომ ღამე ამ კვლელობა სავარაუდოდ მომხდარი და რადგან მეზობლებმა ვერ გაიგეს, ამიტომ მაყუჩიც უნდა თქვა, ვის უნდა წეროდა ეს იარაღი. გარდა ამისა თქვენ მკითხეთ ახლა ექსპერტიზის დასკვნის გარდა რა მკიცებულებები ახალისო? 21 მოწმე არის ახალი დაკითხული და 21 მოწმე უნდა დაიკითხოს, თუ მხარეები არ შეთანხმდებიან. ეს მოწმეები არიან როგორც კუდის ყოფილი თანამშრომლები, ასევე ადვოკატები, ასევე ექსპერტები, ასევე ნათესავები, მაგალითად აი ხერკელაძე, ახლა გარდაცვლილია ეს ადამიანი და მასზე როდესაც არის ლაპარაკი რომ ის თითქოს ჩემიასთან ერთად იმყოფებოდა ნიკა ლომინაძის ოთახში, საცხოვრებელ ოთახში და მან მიიღო მონაწილეობა თითქოს ჩემია მესროლა, მაგრამ ის თანახლდა, ის უნდა ყოფილიყო თანხლები პირი, ასეთი როლი ჰქონდა. როდესაც არ ემთხვეოდა მისი მობილური ანძებიდან, ესე იგი მობილური საუბრები იმ ადგილას, ანძების მიხედვით მოგახსენებათ, ფიქსირდება, საიდან რეკავს, გამოძიება და პროკურატურამ და შემდეგ სასამართლომაც დაადგინა, მიიღო ეს როგორც მტკიცებულება, რომ იცით რა, იმიტომ არ ემთხოვა რომ ის იმ დროს იქ კი იყო, მაგრამ მობილური დატოვა სახლში, ცოლის დას დაუტოვა, იმიტომ რომ ის ცოლის და ავადმყოფობდა, მას მობილური არ ჰქონდა, მარტო ვერჩებოდა, მეზობელი რჩებოდა მასთან და რამე რომ მომხდარიყო, ის სასტრაფოს დაურეკავდა, ან თქვა ოჯახის წევრს დაურეკავდა. აი ეს ოჯახის წევრები გამოიკითხენ, ცოლიც, ცოლისდაც, ის მეზობელიც. აღმოჩნდა რომ არანაირი ავადმყოფობა თვით ის არ იყო ავადმყოფი, არანაირი მეზობელი არ რჩებოდა მასთან და ეს მობილური პირიქით ადამიანებმა თქვა, რომ ცოლისდაც ცოლსაც არ უტოვებს. მეზობელი საერთოდ არავის არ უტოვებდა თავის ტელეფონს. ბატონო გელა, საინტერესოა კიდევ ერთი დეტალი, ვთქვათ, როდესაც საუბარი თქვენ საუბრობდით რომ მაყუჩიანი უნდა იყოს იარაღი, მაკაროვის ტიპის უნდა იყოს, ანუ თუ როგორი გეგმებოდა ეს ყველაფერი და ამბობთ რომ მოწმეთა ჩვენებების მიხედვით ეს ყველაფერი ხდებოდა კოდუას, ერეკლე კოდუას კაბინეტში, ხომ? უშუალოდ ესწრებოდნენ ეს მოწმეები ამ საუბარს, ამ შეხვედრას? ის და ბიშორის მოხდა ეს შეხვედრა, ვინ იყო, ვინ იმყოფებოდა ამ შეხვედრაზე? იცით რა არის, მე ყველა დეტალის ახლა წინასწარ გამჟღავნება არ მინდა, მაგრამ ის ეს გამჟღავნება სამ ეტაპზე არის შესაძლებელი. ეს არიან ის მოწმეები, რომლებიც უშუალოდ თვითონაც მონაწილეობდნენ ამ საქმის დაგეგმვაში, მაგალითად ნოდარ გვიჩიანის დედა ერთ-ერთი, რომელიც თვითონ კი არ გეკმავდა, მაგრამ რომელიც აცხადებს რომ ჩემზე იყო ზეწოლები და მუქარები და თხოვნები რომ ათქმევინე შენ შვილს რომ ესე მოხდა რომ გიაგვიჩიანი შეხვდა თვითონ სწორედ აი ამ დასახელებული პირებისგან და გამომძიებლისგან და რაც თავარია თვითონ კუდის თანამშრომელი ერთ-ერთი რომელიც მონაწილეობდა ამ ყველაფერში ის იძლევა ჩვენებას და კიდევ ერთი მომენტი არის რომ როდესაც არის ამდენი შეუსაბამობა
როდესაც ამდენ შეუსობამობაზე თვალს ხუჭავდა გამოძიება და სასამართლომაც თვალი დახუჭა, დღეს ეს ყველაფერი ერთობლიობაში, როდესაც ამ ყველაფერს ახალ-ახალი მასალა დაემატა, რა თქმა უნდა სრულიად ნათელი გახდა სურათი და ირმამ სწორად თქვა, ჩვენ გვინდა რომ ეს ყველამ დაინახოს. კიდევ ერთი დეტალი მინდა დავაზუსტო თქვენთან. გია გუჩიანის დედა აცხადებს, რომ მას თხოვდნენ ნოდარ გუჩიანის დედაკაც, რომ თავის შვილზე ზემოქმედება მოეხდინა. მოეხდინა თავის შვილზე ზემოქმედება და მას ხო, ის პატიმრობაში იმყოფებოდა. მეორე შვილი ასევე პატიმრობაში იმყოფებოდა, ის ჩამოქცვალი ნახეს ვითარებაში, გაურკვეველ ვითარებაში საკანში. და მეორე შვილიც ხო არ გინდა რომ დაკარგოოდა? უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, მკვლელობის საკუთარ თავზე აღებას ავალებდნენ? ავალებდნენ რომ თითქოს მას შეუკვეთა გია გუჩიანმა და მან შეუკვეთა თავის სამ მეგობარს. ეს და თითქოს გია გუჩიანმა გადასცა მას 20000 დოლარი. და რაც თავია, თვითონ ნოდარ გუჩიანიც, თვითონ ის ადამიანების, რომლებიც მაშინ ცრუჩვენებას იძლევნენ, დღეს აცხადებენ ყველა იმ გარემოებას, ყვებიან დეტალურად, როგორ ხდებოდა ეს და რატომ მისცეს მას. ნოდარ გუჩიანი იყო ერთ-ერთი მოწმე, ვის გამოც მთავარი მოწმე, ვის გამოც ბრალი წაიყენა გია გუჩიანს. ის დღეს არის, დღეს რას ამბობს? ის დღეს იმყოფება უკრაინაში, დონეცკში, სასჯელს იხდის უკრაინაში ჩადენილი დანაშაულისთვის და მოხერხდა მასთან სკაიპით დალაპარაკება და სწორედ ამ საუბრის დროს მან დეტალურად ახსნა ეს ყველაფერი, რაც ახლა მე თქვენ გითხარით, როგორ ხდებოდა მასზე ზეწოლა, როგორ ხდებოდა მასზე დაპირებები და მართლაც შეუსრულეს მას, როდესაც თქვა, მან თქვა და პაპაჩაშვილმა დაიბრალეს და მერე დააბრალეს გია გუჩიანს და ნიკა ჩემიანს. მათ წარმოიდგინეთ, ადრე ისინი მხილებულნი იყვნენ 10 წლის წინ თურქი ბიზნესმენის მკვლელობაში, რომელიც უნდა დაეყაჩაღებინა და შემოაგდოს. ეხლა თითქოს დაიბრალეს მათ და დააბრალეს ამათ გია გუჩიანი, იმისი ნოდარ ლომინაძე, ბოდიში ნიკა ლომინაძის მკვლელობა და ამ ორი მკვლელობის მიუხედავად ამ ორ ადამიანს ერთი დღეც არ შეუფარდეს, მათ შეუფარდეს 500,000 ლარი ჯარიმის გადახდა და მხოლოდ პირობითი სასჯელი. რა თქმა უნდა, მათ 5 თეთრიც არ გადაუხდიათ, ეს ოფიციალურად შეუფარდეს და უფრო მეტიც გია, ესა ნოდარ გუჩიანი სახელში გვარ შეცვლილი გიო დევდარიანის გვარით და სახელით გაუკეთეს ახალი პასპორტი და გაუშვეს საზღვარგარეთ, ნუ უკრაინაში, თვითონ მოითხოვდა რუსეთში, მაგრამ ნუ რატომ გაუშვეს უკრაინაში? გასაგებია, ქაუტონო, რომ არსებობს თუ არა საინტერესოა პირდაპირი ან ირიბი მტკიცებულებები იმის, რომ თუნდაც იგივე მაგალითად მოვისმინეთ გარკვეული გვარები სხდომაზე, სასამართლო სხდომაზე, მიხეილ სააკაშვილი, ზურაბადეიშვილი, ვანო მერაბიშვილი, ერეკლე კოდუას წინააღმდეგ. საინტერესოა და არსებობს თუ არა მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც უკვე, რაც ვთქვათ, უტყუ არს გახდიდა ახლად აღმოჩენილ გარემოებში. რა საკვირველია, ეს არის ძალიან სერიოზული ბრალდება, ამ მიმართულებით გამოძიება ბუნებრივია, მიმდინარეობს და არ არის დასრულებული. მაგრამ მოწმები, რომელთა გვარებიც გაჟღერდა სასამართლო პროცესზე, თითოეული მათგანი ასახელებს ამ გვარებს. ისინი ამბობენ და ყვებიან თანმიმდევრულად, თუ რომლისგან რა დაკვეთას ღებულობდნენ და მეტი ნდობისთვის და მეტი გარანტიების მიღებისთვის ერთ-ერთი ადამიანი შეახვედრეს რამოდენიმეჯერ ბატონ ადეიშვილსაც კი, იმისთვის რომ ამ ადამიანს ჰქონდა დავალებული სხვა ბრალდებულებიც დაერწმუნებინა იმისთვის, რომ მათთვის ჯობდა რომ ეღიარებინათ აღნიშნული დანაშაული. ეს მოწმეები ჩვენებას მისცემენ, ეს ჩვენებები არის დაახლოებით 25 გვერდი, რომელიც სასამართლოში წარადგინა ბრალდების მხარემ. ჩვენ დავიცავთ ეტიკეტს, ვინაიდან გამოძიების პროდუქტი, რომელიც სასამართლოში არის წარდგენილი, არის პროდუქტი პროკურატურის. პროკურატურის პრეროგატივა ბრალდების მოწმეები გამოიძახოს და სასამართლოს მისცენ ჩვენებები და ჩვენგან არ იქნება ეთიკური ამ მოწმეების ჩვენებები წინასწარ გავასაჯაროთ, თორე ჩვენ ბუნებრივია ვიცნობთ საქმის მასალებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ოჯახისთვის, რა საკვირველია, გუჩიანების ოჯახისთვის და თვითონ გიასთვის, რომ დაზრალებულს არ დარჩეს არც ერთი კითხვა. მე ძალიან ცუდად მენიშნა ის, რომ ბატონი ლობინაძე არ მობრძანდა პროცესზე, ვინაიდან ჩვენ ვიხილეთ, თქვათ, ნინუების კვლობის საქმეზე, როდესაც გარდაცვლილი ოჯახის წევრები მისული იყვნენ პროცესებზე, მათ აინტერესებთ რეალურად რა ხდება ამ საქმეზე და ისინი იმ თავითვე უცხადებდნენ უნდობლობას, გამოძიებას. რა მოხდა, ამაზე ბუნებრივია ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება, მაგრამ ეს
არის მხოლოდ ლომინაძეების ოჯახის შემთხვევაში, ძალიან ბევრ დაზარალებულს აქვს. ეს არის დაზარალებულის ფსიქოლოგია, როდესაც ერთის მხრივ მათ შესთავაზეს დაკავებული ადამიანები, გარკვეული ვერსია და ამ ადამიანებს მიუსაჯეს უარ თავისუფლების აღწერა. ლომინაძის მამას აქვს კონკრეტული შეკითხვა, რომელიც არაერთხელ გაშხერდა იგივე მედიის საშუალებით, ის კითხულობს მაშინ ვინ მოკლა გასაგები, მაგრამ აჩვენონ თუ ვინ მოკლა მისი შვილი. ამაზე მიმდინარეობს და ამას რა თქმა უნდა მას აქვს ამის უფლება და გამოძიება არის ვალდებული გამოძიება დაადგინოს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ გარკვეულ პრობლემებთან იქნება დაკავშირებული, ვინაიდან ამ საქმეზე საქმის ორმა უმნიშვნელოვანესმა მოწმემ ციხეში გარკვეულ ვითარებაში თავი ჩამოიხრჩო და მათ შორის გახლავთ ბატონი კეკუა, რომელიც უშუალოდ შემთხვევის ადგილის ადგილზე ვითომ და აღმოჩენილი ტყვის გაყალბებაში უშუალოდ ღებულობდა მონაწილეობას. კეკუა იყო ადამიანი, რომელმაც იცოდა ვისი მოკლული იყო ბატონი ლომინაძე, მან იცოდა თუ იქ ტყვია რეალურად აღმოჩნდა, როგორც მან თავის ჩვენებაში ეს ბრძანა, ვინაიდან როცა მივიდა შემთხვევის ადგილზე, შემთხვევის ადგილი უკვე იყო დათვალიერებული და მან თქვა, რომ თავიდან ამოიღო ბალიში, ბალიშიდან ბალის გამოაცალა ბალიშის პირი, კარგად დაფერტყა და ჩამოვარდა ტყვის გულავ. როდესაც ეს პროცედურები სხვა გამომძიებლებს მისვლამდე უკვე გაკეთებული ჰქონდათ, ხო? აქ იკვეთება ის, რომ მან ან მიიტანა შემთხვევის ადგილზე ტყვია, რომელიც ჩადო და შემდგომ გადმოაგდო, ან იქ იყო სხვა ტყვია და შეცვალა. ასევე ყველა მიცის, რომ ამ საქმეზე 7 თვის განმავლობაში დაკავებული იყო აბსოლუტურად სხვა ადამიანი, დაცვის პოლიციის თანამშრომელი, რომლის სატაბელო იარაღსაც დაემთხვა ის ტყვია, რომელიც შემთხვევის ადგილზე აღმოჩნდა. და ამ ყველაფრის სრულმეტყვის მნიშვნელობით ავანჩავანი შემკვეთი შემსრულებელი და ასე შემდეგ იცოდა ბატონმა კეკუამ, რომელიც სხვა საქმეებთან ერთად, რა თქმა უნდა, იყო ძალიან ბევრი საქმის ძალიან მნიშვნელოვანი მოწმე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ კეკუას თავი არ ჩამოუხრჩვია. გასაგებია, ბატონო გელა, ბოლოს შეკითხვა სამწუხარო დრო იწურება, როდესაც კონკრეტული დანაშაული ხდება, ბუნებრივი არის ძალიან მთავარი არის გამოძება შეძლოს და დაადგინოს მოტივი. საინტერესოა, რამდენად არის გამოკვლეული, არის თუ არა გამოკვლეული სინამდვილეში რა ურთიერთობა ჰქონდათ ნიკა ლომინაძეს და თუნდაც კიდევ გიაგუჩენს? მან ერთი მომენტია საინტერესო, მკვლელობა როგორც 2002 წლის აგვისტოში მოხდა, გიაგუჩენი 2006 წელს დააპატიმრეს მარტში და როდესაც ოჯახის წევრებს ეკითხებოდნენ, რომ ვინმე სხვა არ ასახელებდა ან სამსახურზე რას ლაპარაკობდა, ოჯახის წევრები 2002 წლიდან 2006 წლამდე ამბობდნენ დედაც, მამაც, მეუღლეც, ის ნიკა ლომინაძე სახლში სამსახურის ამბებზე არ ლაპარაკობდა, საერთოდ არც ერთი გვარი არ დაუსახელები. 2006 წელს, როდესაც დააპატიმრეს გიაგუჩიანი, იმისათვის რომ დახმარებოდნენ როგორც ჩანს გამოძიებას, გასაგებია ახლა ოჯახის ის, რომ რაღაცა უჭერს გამოძიებას კეთებულებში და მათ გაიხსენეს 4 წლის შემდეგ, რომ აი ცი რა ნიკა ახსენებდაო იმასო, რომ მგონი გიაგუჩიანი რაღაც ფინანსურ მახინაციებშია გარეული და უნდა გამოვიციო. თუმცა ეს რომ არ ყოფილა ასე და სრული აბსურდია, ამას ამტკიცებს ის, რომ აი ამ შემთხვევამდე, მკვლელობამდე 10 დღით თუ 2 კვირით ადრე ნიკა ლომინაძემ გია გუჩიანს გამოუწერა პრემია, ის ფინანსური მენეჯერი იყო და პრემიებს თვითონ წერდა ყველაზე და მათ შორის გია ყველაზე მეტი პრემია ეს თელაში გამოუწერა გია გუჩიანს და ეს პრემია შეადგენდა 10000 დოლარს. ხლა წარმოედგინეთ, თუ უწესიერესი კაცი ყოფილა როგორც ყვებიან ნიკა ლომინაძე და მართლა ძალიან პრინციპული, თუ ის რაიმე კონფლიქტი იყო და რაიმე ეჭვი ჰქონდა გია გუჩიანის მიმართ 10000 დოლარიანს სამსახურში ყველაზე მეტ პრემიას როგორ გამოუწერდა ასეთ ადამიანს? ისე რომ მათ შორის იყო ჩვეულებრივი ურთიერთობა, თანამშრომლები იყვნენ, საქმიანი ურთიერთობა, ვერ ვიტყვი რომ მეგობრები იყვნენ, ახლო მეგობრები, მაგრამ არავითარე კონფლიქტი მათ შორის არ ყოფილა. გასაგებია, გასაგებია, ქალბატონმა ბოლოს შეკითხვა და შემდეგ დაგამშვიდობებით მოწმეთა დაკითხვები როდის დაიწყება? არის 20 დეკემბერს. დიახ, 20 დეკემბერს უნდა გამოცხადდნენ მოწმები. ნახოთ, რამდენი მოწმე მობრძანდება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართალია დღის მეორე ნახევარში არის ჩანიშნული პროცესი და რამდენი მოწმის დაკითხვა მოესწრება, მაგრამ ჩვენთვის არსებითად მნიშვნელოვანია, როდესაც საქმე ეხება უდანაშაულო ადამიანის ციხეში ყოფნას, რომელმაც 11 წელი გაატარა და ვფიქრობ, რომ სასამართლო ამ საკითხში არ შეზღუდავს ისევ გიას და ამას არ მოუწევს უფრო ბევრი დროის გატარება უკანონო და რაც შეიძლება მაქსიმალურად გამოიყენებს დროს ეფექტურად.
ხარ და მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად განხორციელდება მართსაჯულება და არწმუნებული ვარ რომ მოწმები რომლებაც გამოძიებას ჩვენება მისცეს მოვლენ სასამართლოში და ისინი აუცილებლად სასამართლოს და საზოგადოებას დაარწმუნებენ იმაში რომ ეს საქმე იყო თეთრი ძაფით შეკერილი. ჩვენ იმედი გქონდა რომ ამ წელს ანუ დეკემბერში დასრულდებოდეს მაგრამ სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ იმ პალატას მხოლოდ ერთი დღე აქვს სამშაბათი 20 დეკემბრამდე ყველა დღე დაკავებული აქვს 27-ის ვერ მოვლენ და ეს დასრულება გადადის უკვე იანვარში ხოლმე რომელი იანვარს ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ბატონო გელა მე იმედი მაქვს რომ გნახავთ ჩვენთან ისევ სტუდიაში ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვეთმეთ დრო 20:30 შეკითხებს გელა ნიკოლაიშვილი და იმე ჭკადუა პასუხობდნენ რეკლამის შემდეგ მთავრობის გზავნილები და პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარის შეფასებები 20:30 დაგველოდით რა შედეგზია გათვლილი უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების ლარში გადატანა და რა რესურსით აპირებს მთავრობა კერძო პირის სესხის ნაწილობრივ დაფარვას არის თუ არა ონლაინ სესხების აკრძალვა არაკონსტიტუციური და რა ეფექტს ეკონომიკური გუნდი რატო მიიღო მთავრობამ თამბაქოსა და ნავთობპროდუქტებზე აქციზის გადასახადის ზრდის გადაწყვეტილება და უნდა ველოდო თუ არა ელექტროენერგიის ტარიფის მატებასა და საკვები პროდუქტების გაძვირებას 20:30 შეკითხვებს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია უპასუხებს